დაბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად გიორგი კაკაბაძე საქართველოს ეროვნული არქივის კინოფოტო ფონო დოკუმენტების არქივის დირექტორი და ბატონი ზაზა აბძიანძე საბავშვო მწერალი პროფესორი დიდი მადლობა სტუმრობისთვის და გიორგი თქვენგან უნდა დავიწყო იმიტომ რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია რომელიც ეროვნულმა არქივმა დაიწყო განხორციელება არ ვიცი შეიძლება თუ არა ვთქვათ რომ განახორციელა რა ეტაპზე მოდით ესე ვთქვათ რამდენი ზღაპარია უკვე გაციფრებული და როგორ შეიძლება რომ მოусმინოს სურველმა. ეს პროექტი ჩვენ დავიწყეთ შარშან წლის ბოლოს. ცოტა შესავალს გავაკეთებ, ვიტყვი იმას, რომ ეს ჩანაწერები, რაც იწერებოდა მელოდიაში, თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, ეს ყველაფერი შემდეგ ორიგინალი ჩანაწერები თავს იყრიდა არქივში წლების განმავლობაში. საბედნიეროდ არის ძალიან კარგ მდგომარეობაში, ეს არის ფირფიტები და მაგნიტური ფირები. და დავიწყეთ ჩვენ ამის გაციფრულების პროცესი, ჩვენთან ხდება სხვადასხვა თემების გაციფრულება, მაგრამ გამოვარჩიეთ ეს, რომ გაგვეკეთებინა ასეთი საზოგადო პროექტი. აქ არის რამდენიმე ეტაპად იყო ეს სამუშაო დაყოფილი, შევისწავლეთ ტექნიკურად, საარქივო წესი დავამუშავეთ და გავაკეთეთ ქართული ზღაპრების აუდიო წიგნები, რომელიც რამდენადაც ჩვენ მოვიძიეთ არ არსებობდა ესეთი ფორმის ქართულ ინტერნეტ სივრცეში. აქ არის საუბარი სადღაც 45 ქართული ზღაპარია. გარდა ამისა, ერთი ამდენივე დაახლოებით 40-ზე მეტი არის უცხოური ზღაპრები, ოღონდ რა თქმა უნდა ქართულ ენაზე კითხულობენ, მსახიობები და არის კიდევ ქართული ლიტერატურული ნაწარმოებები, ვაჟა, აკაკი, ილია ყაზბეგი და ეს დავყავით, ასე ვთქვათ, რომ სხვადასხვა სახე მივეცით. და გავაკეთეთ ინტერნეტ პროექტი, იმიტომ რომ დღეს ჩავთვალეთ, რომ დღეისთვის ყველაზე კარგი, ასე ვთქვათ, გავრცელების საშუალება იქნებოდა ინტერნეტი, იმიტომ რომ არის სოციალური ქსელები და თვითონ ამ პროექტს აქვს ბაზისი, არის ესეთი სერვერი SoundCloud-ი ყველასთვის ცნობილი, სადაც გვაქვს ჩვენი არხი, ასე ვთქვათ, და აქედან ვრცელდება უკვე ჩვენ ეროვნული არქივის ოფიციალურ ვებგვერდზე პროექტების განყოფილება არის იქ ჩვენ საიტზე და არის აგრეთვე Facebook-ის გვერდები აქვს თითოეულ ამ პროექტს. ეს არის ქართული ზღაპრები, უცხოური ზღაპრები და აუდიო წიგნები. ისე მოდით მაინც ვთქვათ, არა? რამდენიმე მისამართია, საიდანაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ცდომა ამ კონკრეტულ ზღაპრებზე. ერთი არის soundcloud.com Audio Archives of Georgia. ამ შემთხვევაში ჩვენს პროდიუსერებს უნდა ვთხოვოთ, რომ იქნებ განათავსონ ეს მისამართები ეკრანზე, რომ თქვენ შეძლოთ გადაწეროთ. მე მაინც ვიტყვი, რომ მეორე მისამართი გახლავთ archives.gov.g და შემდეგ რომ მოხვდებით ამ არქივის გვერდზე, მოძებნით მსოფლიო ზღაპრებს, ან ზოგადად ზღაპრებს და შეძლებთ რომ მოისმინოთ ეს ყველაფერი. მე მგონი რომ არაჩვეულებრივად კარგი საქმეა, იმიტომ რომ ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი ცდომა ცოდნასთან და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ ეს არის უზარმაზარი შრომის კიდევ ერთხელ დაფასება იმ შრომის, რომელიც თავის დროზე გასწიეს არაჩვეულებრივმა მსახიობებმა და მართლა შესანიშნავად აკეთებდნენ ამ ყველაფერს და ძალიან მიხარია რომ დღეს ბავშვებს აქვთ ამის საშუალება. მე მაგალითად ჩემს ქალიშვილს ისე ვასმენებდი, იმიტომ რომ რაღაც გქონდა სახში რაღაც გარკვეული არქივის სახი, მაგრამ ახლა აუცილებლად მოვისმენთ ხოლმე ამ ზღაპრებს და თქვენ თუ გაქვთ რაღაც ესეთი შორსმიმავალი გეგმები ამასთან დაკავშირებით, კიდევ რამდენი ზღაპარია დარჩენილი, რას უნდა ელოდოს, 45 და 50 ეს უკვე ძალიან კარგია, მაგრამ კიდევ დაწუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო მეტია და ისეთ რა შესაძლოა. ეს ყველაფერი რამდენად იქნება ხელმისაწვდომი და ასე შემდეგ. მესმის. ესე იგი, ის ბაზა, რაც ეხლა დევს ინტერნეტ სივრცეში, ფაქტობრივად ეს არის ის, რასაც ჩვენ ვინახავთ ძველ ჩანაწერებს. ეს არის 60-70-იანი, 80-იანი წლები გასული საუკუნის. ამ პროექტის გაგრძელება, ერთი ეტაპი ამ პროექტის არის დამთავრებული, ეს არქივო ჩანაწერები უკვე დევს. მაგრამ გაგრძელება, რაც შეეხება გაგრძელებას, ჩვენ გვაქვს ასეთი იდეა და მიმართულებაც, რომ არქივში არის აუდიო სტუდია, სადაც ჩვენ ვაკეთებთ ჩანაწერებს
თანამედროვე მწერლების, პოეტების, საზოგადო მოღვაწეების ეს უკვე წლებია ეს პროცესი მიდის და აუდიო წიგნებში იქ არის ჩანაწერები ბატონი თამაზი ყავდა კვაჭანტირაძე მოწვეული, რომელმაც თავის ნაშრომებიც წაიკითხა ლიტერატურული ნაწარმოებებიც და ეს ჩანაწერებიც დევს ასევე ამ აუდიო წიგნების განყოფილებაში. ასე რომ ეს პროექტი თუ გაგრძელდება უკვე ზღაპრების ჩაწერა უკვე თანამედროვედ ქართველი მსახიობები, რომელიც დღეს მოღვაწეობენ და ვფიქრობ, რომ აი ამ კუთხით გავაგრძელოთ ეს პროექტი. მე ბატონს აზასთან მინდა ახლა გადავიდე სიტყვით. მაინც წიგნი არის შეუდარებელი ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით, აქ მოვკარი თვალით სპეციალურად წამრუგოდ მოვიტმენი. ახლა, იმიტომ რომ მაინც წითელ ქუდა ეს ყველაზე მეტად ცნობილია და თქვენც აი წიგნი გამოგიწია. მე გიორგის მინდა შევთავაზო რომ დიახ. ვისარგებლებ ხალხის შემთხვევით. ეგების ავტორებსაც წაიკითხო. აი სათაშერს ეს უნდა მეთქვა სწორედ დიდი სიამოვნებით ჩვენ ეს ინიციატივა განვაცხადეთ. ჩვენთან მოდის ბევრი ავტორი, სხვათა შორის უკვე ძალიან დიდი არა, მაგრამ საკმაოდ სოლიდური კოლექცია გვაქვს პოეტების, მწერლების, რომლებიც მოდიან თავისინებით. ჩვენ რა თქმა უნდა ნებისმიერ ყველანაირი უსასყიდლო და უფასოდ ვაკეთებთ ამ ჩანაწერებს ორი მიზნის გამო, რომ ეს დარჩეს ეს ჩანაწერები არქივში და წლები შეინახოს როგორც ყველა დანარჩენია ძველი ჩანაწერები და ასევე გამოვაქვეყნოთ ავტორის სურვილის მიხედვით თუ აქვს სურვილო ჩვენ ამ აუდიო პროექტზე აუდიო წიგნების პროექტში შევიტანოთ ნაწარმოები ეს იქნება თქვა ლიტერატურული ნაწარმოების ზღაპარი იქნება ლექსი თუ ასე შემდეგ შეგიძლიათ თქვენ მობრძანდეთ და ყველა ავტორი შეუძლიათ ეს არის აბსოლუტურად თავისუფალი სასაგებია მაგრამ რომელიც ალბათ სიამოვნებით წაუკითხავს აი თავის პოტენციურ მკითხველებსა და ახლა უკვე მსმენელებს თავის ზღაპრებსა თუ საბავშვოებს. ბატონო ზაზა, მე კიდე მივესალმები თქვენ ამ გამოსვლას, იმიტომ რომ პერიფერიებში არ არის ყველგან ეს შესაძლებლობა, რომ მშობლებმა ბავშვებს თქვათ იგივე აუდიო და ეს დისკები და ისინი რომ უყიდონ და აჩვენონ. და თუ ჩაგზავნდებით ჩვენთან თქვათ პერიფერიებში ან დიდ ქალაქებში და ბავშვებს წაუკითხავთ თქვენს აბაზე კარგი რა არის არა იცით რა მე ვიცი ერთი რამ რომ არ ვიცი მსახიობის გვარდა სახელი და თქვენ მეტამეთახვებით რომ დადიოდა ეზოებში და უკითხავდა ბავშვებს წიგნებს ეს რამდენად მომხიბვლელი კი არა მისაბაძი ამბავია ხო მართალს ვამბობ დიახ აბსოლუტურად გეთანხმებით მე მგონი ეხლაც ხდება ეს, იმიტომ რომ ერთი სიუჟეტი ზუსტად ამ პროექტის ფარგლებში გავიდა სიუჟეტი ერთ-ერთმა ახმა გააკეთა ჩვენთან არქივში ჩაწერეს ამ აუდიო წიგნებს ეხებოდა ეს და შემდეგ მეორე ეპიზოდი იყო უკვე ამ ადამიანზე სამწუხაროდ აღარ მახსოვს სახელი მასივში რომელიღაც მასივში იჯდა და ბავშვებს უკითხავდა მსახიობია ეს კაცი და უკითხავდა თავის ზღაპრებს მე ასე ვფიქრობ ასე მახსოვს უბრალოდ ხო და მე ვიცი რომ თითქოს და რომელიღაცა წიგნის მაღაზიაში არის ასეთი შესაძლებლობა რომ შაბათობით მგონი 11-დან პირველ საათამდე შეუძლია მშობელს მიიყვანოს და იქაც ასევე კითხულობენ იმიტომ რომ თქვათ ბიბლიოთეკები არის ხო პერიფერიებში და იქ შეიძლება ეს მოხდეს ძალიან ბევრს არა აქვს ამის შესაძლებლობა. ძალიან ბევრი წიგნის მაღაზია აკეთებს ამას ქალბატონთან, რაც ბავშვებს ეხებათ. კვირაში ერთხელ თითქმის ყველგან არის კითხვა, როცა თანამშრომლები, არა ჩვეულებრივი ახალგაზრდა ადამიანები მუშაობენ ხშირ შემთხვევაში და რამდენად სასურველია რომ რაიონში იყოს სალომე ბიბლიოთეკები სადაც არის ეს იმიტომ რომ იქაური ბავშვი რაიონში გაცემთ უკეთესად კითხულობენ ბავშვების წიგნებს მე ესეთი შტაბი ბატონო ზაზა როგორ ვითარდება ქართული საბავშვო ლიტერატურა იმიტომ რაღაცა გარკვეული პერიოდი ესეთი კრიზისული პერიოდი იყო მაგრამ ზოგად ესეთი კითხვა რომელსაც ვერ ესეთ ცალსახა პასუხს ვერავინ ვერ აგებს თავის თავზე მე მგონი ნორმალურად და ბევრი რაღაც საინტერესო ისეთი რაც გაახარებს კაც თუ და ძალიან მომთხოვნ კითხულს და ნუ ეხლა მე პროფესია მავალებს ესეთი კაცრი მკითხველი ვიყო მარტო მიხარია რომ ჩემი კოლეგები უმცროსი აი ასეთნაირად საბავშვო მწერლობი მე სულ ყოველთვის გულდაწყვეტით ვამბობ რომ ერთგვარი გერია ხოლმე ლიტერატურის
და ასე იყო შიომღვიმელის დროს, ასეა დღეს. მაგრამ არც მე და არც ჩემ კოლეგებს რაღაც ეს კომპლექსი არ აგვაქვს, რომ რაღაცა და ამდენი სიყვარული ნამდვილად არავის არ აქვს, მე თუ მგითხავ. სამგროდ ამას ხო აი კომპენსაციაც მართალია, კომპენსაციაც არის ეს ბავშვების რეაქცია და აქ დავამატებ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და შემიძლია ვთქვა ბედნიერი დაბადების დღე მქონდა, როდესაც სოფელ ნაფარეულში მიმიწვიეს ჩემ კოლეგებთან ერთად ჩავედით მიკროავტობუსით და ჩემი წიგნის ბუსუსულების პრეზენტაცია იყო აი სწორედ სოფლის სკოლაში და ასეთი მონდომებული მკითხველები, ასეთი გულანთებული ბავშვები, აი მეთმა მოგცეთ. ეს წიგნი რა არის ახალი? არა, ეს მეორე გამოცემაა და ესე ახლად გამოიყურება, თლად ახალი არ არის. 2010-ში გამოვიდა, ბაკუ სულაკარმა გამოსცა. და აქ არის ყველა ზღაპარი, რადგან ეხლა ზღაპრებზე იყო ლაპარაკი, ზღაპრების წიგნი წამოვიღე, აი წითელ კუდა და ხო, დამავიწყდა ნაფარეულში. სიურპრიზი გაგვიკეთეს და ბავშვებმა წითელ კუდა დადგეს. აი ასეთი არც ერთი სპექტაკლი აი ასეთი რა თქვია ასე გულაჩუყებულს რაღაც გულდა ასეთი სპექტაკლი არ მიიღეს. მინდა გითხოთ ახლა ალბათ ორივე ჩვენ სტუმარს ეხება ეს კითხვა. თქვენ გადაწყვეტეთ რომ ეს ყოფილიყო ზღაპრები თავისუფალ სტომაში. რატომ აი და მაინც ზღაპრები ჯერ და ზოგადად რა ადამიანები ხშირად ახლა მართლაც იმდენად მოუცლელები არიან მშობლები რომ შეიძლება ბოლომდე ვერათვით რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვისთვის ზღაპრის წაკითხვის პროცესი ზოგადადთან ის რომ პატარა ზღაპრები წაიკითხოს ანახან გაცილებით უფრო კარგად ერთობიან ბავშვები მათი აზრით იგივე რაღაცა სხვადასხვა თამაშებით ან რაღაც სხვა საქმიანობით რატომ არის აუცილებელი ბავშვმა წაიკითხოს ზღაპრები და რამდენად შესაძლებელია რომ თუნდაც აუდიო ჩანაწერის მოსმენამ შეცვალოს დედის წაკითხული ზღაპარი ისიც ბავშვის ფსიქოლოგიაზე მე ვერაფერს მოგახსენებთ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ის რომ ეს პროექტი დაწყების დღიდან გახდა ძალიან პოპულარული, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ კომენტარი მოგვის ძალიან ესეთი დადებითი, თვითონ მშობლები წერენ ამ კომენტარებს, გვაქვს საკმაოდ მაღალი სტატისტიკა მოსმენადობის. აქ არ არის მარტო საქართველოს საუბარი. პრინციპში ამ პროექტი როცა იწყებოდა, იყო იდეა რომ ეს საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრები ბავშვებისთვის, რომელსაც თქვათ აკლია ქართული საუბარი შეიძლება ოჯახში რა თქმა უნდა საუბრობენ, მაგრამ გარეთ არა აქვს თქვათ სკოლაში და ასე შემდეგ, ხო? და ძალიან კარგი სტატისტიკაა უცხოურ ქვეყნებში, ლიდერობს ამერიკის შეერთებული შტატები, მინდა გითხრათ, საქართველოს მერე რა თქმა უნდა, ყავს ავსტრალიიდან ჩინეთი, რუსეთი თავისთავად, ევროპის ქვეყნები, მთელი რიგი ქვეყნები და საკმაოდ კარგი ის არის სტატისტიკა გვაქვს მოსმენადობის. მაგრამ საშუალება მშობლებისთვის ამ შემთხვევაში. ანუ აი მე მაინტერესებს რას უფრო ხშირად უსმენენ თუ არსებობს ესეთი ინფორმაცია უფრო ქართულ ზღაპრებს თუ მსოფლიო ხალხთა ზღაპრებიც არის ასევე უფრო ქართულ ზღაპრებს და ლიტერატურულ ნაწარმოებს ალბათ მოსდილებიც უსმენენ, იმიტომ რომ როგორც ზღაპრებს ასევე ცნობილი და დიდი ქართული მსახიობები კითხულობენ ილიას, აკაკის, ვაჟა-ფშაველას და საკმაოდ კარგი მოსასმენია ზღაპრებზე არა მაქვს საუბარი ის ლიტერატურული ნაწარმოები ძალიან ემოციურად კითხულობენ თავისთავად მაღალ პროფესიულ დონეზე და არის ძალიან კარგი მოსასმენი და ამ ლიტერატურულ ნაწარმოებსაც ბევრი მსმენელი ყავს. და მეტყვით აი თარგმნელებზე ბევრი არიან აი მსურველები თარგმნისა აუდიო ჩანაწერებზე მეუბნები. არა, საერთოდ აი ზღაპრების თარგმნა ხო ხდება ხოლმე უცხოური. ჩვენში შევთხოვთ ამ შემთხვევაში არქივს არქივს არა, მაგრამ თქვენი დაკვირვებით ხომ არის მერე რაღაც ეს ალბათ ბატონ ზაზა ალბათ ზაზა ბატონ ზაზა ითარგმნება და სხვა შორის კარგად ითარგმნება. აი მთელი თაობა, ახალი თაობა წამოვიდა, ეს მარტო ზღაპრებს არ ეხება, მაგრამ ზღაპრებიდანაც ჩანს, რომ აი ჩემ დროს იყო რამდენიმე ძალიან კარგი მთარგმნელი, მაგრამ უნდა ვაღიარო, რომ საშუალო დონე იყო არც თუ მაღალი და დასანანი იყო ძალიან. ამიტომ ჩვენ სანახევროდ რუსულად კითხულობდით უამრავ რაღაცას მათ შორის ზღაპრებს. ეხლა
ჩვენ საბედნიეროდ ეს გამოსულდა და ეხლა თუ კითხვაზეა ლაპარაკი მე იმ თაობას ვეკუთვნი რომელიც რადიოთი ისმენდა ზღაპრებს და იზრდებოდა ამ ზღაპრებზე და აი ახლა თქვენ პროექტში მე მგონი აი ჩვენ საერთო მეგობრებს თუ ჩართათ საზოგადოებრივი რადიოდან ეს იქნება აი რაღაც აი ამ პროექტის ერთი ძალიან კარგი და ძალიან ქმედითი ნაწილი. ბატონ ზაზა, მინდა გითხოთ ადაპტირებულ წიგნებთან დაკავშირებით რა აზრის ხართ, იმიტომ რომ თქვენ სულ საუბრობთ, რომ მაგალითად აუცილებლად ბავშვისთვის, როდესაც წერ, ეს არ უნდა იყოს რაღაც ენის მოჩლექვით, უნდა ესაუბრო იმ ენაზე, რომელზეც საუბრობ, მაგრამ მე აი არ ვიცი, მაინც და მაინც მოყვარული არ ვარ ადაპტირებული წიგნების და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. იცით რა არის? აი ეხლა ჩვენ გვაქვს ესეთი სურათი, როდესაც ერთი მხრივ გვაქვს მოთხოვნილება, რომ აი ბავშვებს ძალიან კარგი, ძალიან ჰუმანური წიგნი და საზოგადოოდ ყველაფერი წიგნი, ფილმი, რაც გნებავთ, სპექტაკლი, თქვათ აი ბავშვებისთვის შეიქმნას და აი ჩვენი ბავშვები ამაზე აღზარდოთ. მეორეს მხრივ ხედავთ აბსოლუტურად საპირისპირო სურათს. ესეთ სისასტიკეს, ნამდვილად აი გამიზნულ სისასტიკეს და ნუ გემოვნებაზე უკვე აღარ ვლაპარაკობ, ეს შორს წაგვიყვანს. აქ იცით როგორ არის? ეს არის რაღაცა აი ონტოლოგიური პრობლემა არის ხელოვნების. იმიტომ რომ რაღაცა დოზა სისასტიკის ეტყობა ამისი მოთხოვნილება არის ადამიანშიც და ბავშვიც და ეს ბავშვური სისასტიკე კიდე ცალკე თემაა საკმაოდ კარგად შესწავლილი ფსიქოლოგების მიერ და ჩვენთვისაც კარგად ნაცნობი ისე და აი ჩვენი რა თქვა აი პრაქტიკით უბრალოდ ბიოგრაფიით თვითონ ზღაპარი ძალიან სასტიკია უმეტეს შემთხვევაში და ხშირად იმიტომ რომ ის აი კაცობრიობის ბავშვობის ნაყოფია ასე ვთქვა და გამოძახილი. ეხლა აი რასაც ქვია ჯადოსნური ზღაპარი თავისი წარმომავლობით არის აი ინიციაციის რიტუალის აღწერა. ინიციაციის რიტუალი ტკივილისა და სისასტიკის გარეშე არ არსებობს და აი ეს ყველაფერი აი ეს ქრისტიანობამდელი ასე პლასტი კულტურის ეს ასახულის ზღაპარში შეუძლებელია რომ სასტიკი არ ყოფილიყო მაგრამ იცით რა არის მე მირჩევნია რომ აი სასტიკის ზღაპარი იყოს ცალკე გამოცემული უკვე აი დასრული ადამიანისათვის იმიტომ რომ ძალიან საინტერესო საკითხავია ეს ყველაფერი არის დასრული ადამიანისათვის საკითხავად ну მეცნიერთათვის და ისე თქვა ეს თავისთავად მაგრამ აი მისი გადაკეთება და ასე თქვა აი დათაფლა დატკბილება ასე თქვა იმისი არ მიმაჩნია თუმცა ეს პროცესი სულ მიმდინარეობდა იმიტომ რომ თავის დროზე როგორც არის ცნობილი თუნდაც ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი ზღაპარი ავიღოთ არ ვიცი მაგალითად კონკია ხო იქ ორიგინალში ანუ ზღაპრის საწყისში საიდან ზღაპარი დაიწერა შემდეგ დედინაცოლმა თავის ორივე ქალიშვილს ფეხები დაუმოკლა ნაჯახით ოღონდ იმისთვის რომ ჩასწეოდათ ფეხსაცმელში პირდაპირ მნიშვნელობით მოაჭრა თითები და საბოლოოში ჩვენ შედარებით უფრო ალამაზებული ისტორია ეს უკვე ლიტერატურული იცით რა აი აქ არის განსხვავება აი ფოლკლორსა და ლიტერატურას შორის საერთოდ აი ლიტერატურული ზღაპარი სწორედ მაგიტო შეიქმნა და აი ამ პროცესში შეიქმნა. როდესაც გრიმების ზღაპარს ვკითხულობთ, ის გერმანული ფოლკლორია, ოღონდ რაღაც თქმა აი თუ ასეთი გამოთქვა შეიძლება ჰუმანიზირებული. და ის სასტიკის სცენები მოცილებული არის. აი ეს არის, მაგრამ ეს უკვე მათი თინება იყო. ეს უკვე გრიმების სახელით გამოდის. იგივე გააკეთა, რა თქმა უნდა. და ამიტომ არის ჩვენი ბავშვები ეხლა სანახევროდ იზრდებიან, არ მეც ესე ვიზრდებოდი. აი ლიტერატურულ ზღაპარზე და ფოლკლორზე. აი მე რას გეუბნებით, ისეთ რომ აი ფოლკლორის გადაკეთება
ფოლკლორის გადაკეთება. რატომაც ყოველთვის ხულს ჭრის და მე მგონი არის რომ აი ის ზღაპრები აი თუნდაც ის თქვა აი ხა პარტი გადმომიგდე და ეხლა შენ დრო იქიდან უპასუხოს ივან ხო შეჭამდა შეშულსა და რაღაცა და არ გადმოგიგდებ მე ჩემშულს როგორ გავწერა და თუმცა ისე თავისთავად ზღაპარი რა თქმა უნდა სასტიკია ჩვენ ცოტა მიჩეული ვართ ამას ბავშვობიდან და ყველაზე პირველი მაგალითი რომელიც მოგდის ასე დროს არის სწორედ ეს არის მაგრამ ეხლა ასეთი ასე ვთქვათ ჰუმანიზაციის პროცესი ტექსტზე ძალადობის ასე ვთქვათ ხარჯზე მაგრამ დღევანდელობა ზოგჯერ ითხოვს ხოლმე მაგალითად ჰოლივუდის ფილმები პრაქტიკულად აგებულია რაც მაყურებელს სურს რომ იყოს ასე, იმიტომ რომ რეალურად ცხოვრებაში ზოგჯერ ხდება იგივე კონკია რაც ალოვე თქვა, ეს პერსონაჟი ვიღაცა უცებ კონკიად გადაიქცევა. რეალობად იქცევა ხოლმე ზოგჯერ ზღაპარი და მაყურებელს და იგივე მკითხველს მსმენელს ეს მოსწონს. ახლა გამოვიდა კონკიაზე ფილმი სალომე და ისეთი რეიტინგი აქვს, იმიტომ რომ არ ეშვებიან ამ შინაარს და არს არ ეშვებიან, იმიტომ რომ ყველა ადამიანს უნდა რომ კონკიად გადაიქცეს. ხო, ეს აუცილებლად იქნება კიდევ ალბათ 100 ეკრანიზაცია, ხა ენად მე არ მიგახავს ეს ახალი ზღაპარი. ბავშვები ტირილ-ტირილით გამოდიან, იმიტომ რომ ყველა დაიხოცა თურმე. ზღაპარში სანამ კონკია გაბედნიერთ. ასე რომ ვიცი, იგი რა მოხდება და როგორ იქნება ეს? კონკია ბედნიერი, ბავშვები გაუბეჟურებული ხო? მოკლედ ცოტა რთულადაა საქმე. ძალიან საინტერესო მასალაა ეროვნულ არქივში დაცული, ხო? მათ შორის 1800 რომელიც წელი 97 წლის გრამოფონი თვითონ მაგნიტოფონს გულისხმობს. ძველი, რომელიც და ის ცვილის ლილაკები, რომელზეც ანდრე იწერებოდა ხოლმე, ხო? დიახ. არ არის ძალიან რთული პროცესი, აი იქიდან აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიებზე გადასვლა. რა თქმა უნდა არის ჩვენ წლებია მაგას მუშაობთ მაგაზე რომ ეს დიგიტალიზაციის გაციფრულების პროცესი ავაწყოთ და როგორც იქნა მივიყვანეთ ისე დონეზე რომ მინდა ამდენად საამაყობ თქვა რომ ეროვნული არქივი აკეთებს ამ პროცესს საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში ძალიან მაღალი ხარისხით ხდება გადაწერა. იყო რამდენიმე ფორმატი გასულ საუკუნეში, ხა დღეს ალბათ ახალთაობას ვერ წარმოუდგენია იმდენი ფორმატი და იმდენი მატარებელი არსებობდა აუდიო სიგნალის. ცვილის ლილაკებიდან რომ დავიწყოთ, გრამფირფიტები, ძველებური, ნახშირის იყო ესეთი მძიმე გრამფირფიტები. შემდეგ წამოვიდა უფრო ესეთი შესაბამისად მსუბუქი ფირფიტები, იყო ვინილის კი. აუდიო კასეტები ყველას გახსოვთ, დღესაც არის. ესეთი კოჭებზე იყო ფირები და მრავალი სხვა. ამას ყველაფერს ეს რომ გავაციფრულოთ, ჩვენ გვჭირდება ტექნიკა, რაც ამას წაიკითხავს. ეს არის ძალიან მრავალფეროვანი. გარდა ფორმატების და ზომებისა არის სიჩქარეებში კიდე სხვაობა. და შესაბამისად ეს ყველა აპარატურა, ამ აპარატურას ჩვენ მოუყარეთ თავი, ყველა ფორმატის და უპრობლემოდ ხდება თუნდაც ამ ზღაპრების ჩანაწერების გაციფრულება. ეს იყო სტუდიებში იწერებოდა ესეთ კილომეტრიან ფირებს ეძახდნენ ძველთაობას ემახსოვრება, დიდი მაგნიტური ფირები რო იყო, ამაზეა ბაბინები დიახ. ამაზეა დაცული ეს აუდიო ჩანაწერები და აქედან უკვე გადაგვაქვს ჩვენ კომპიუტერში, მაგრამ მთელი რიგი პროცესია ტექნოლოგიური, აქ უნდა შემოწმდეს მაგნიტოფონები, მოგეხსენებათ, ახალი აღარ გამოდის, ეს არის გარემონტებული ძველი მაგნიტოფონები, რომელსაც სჭირდება მუდმივი ტესტირება და მუდმივი რემონტი, ასე ვთქვათ. თუმცა კიდევ კარგი ამას აკეთებთ, თორე რაღაც გავედროთ, სიგურად შეუძლებელია. გარდაუვალია ეს რომ არ გაკეთდეს, ეს პროცესები მინდა გითხრათ, არქივში ყოველთვის ხდებოდა, მაგრამ სანამ შემოვიდა კომპიუტერი, სანამ ეს ტექნოლოგია დაინერგა, ხდებოდა ფირიდან ფირზე გადაწერა, იმიტომ რომ ფირი თვითონ თავისი შემადგენლობით ძალიან სუსტია, მალე ფუჭებადია, რკინა შეიცავს, ჟანგდება და სხვა ქიმიური და ფიზიკური პროცესები, რა თქმა უნდა, ხდება და ჩვენ ბევრი ყოფილა ასეთი შემთხვევა, მაგრამ ხდებოდა ფირიდან ფირზე ასლის გაკეთება, რომ ახალ ფირზე გადაეწერათ და კიდევ გაეხანგრძლივებინათ, ასე ვთქვათ, სიცოცხლე. ის რა მაინტერესებს, როდესაც დადგა ჯერი მაგალითად ზღაპრების, როგორ აირჩა ზღაპრები, რომლები უნდა ყოფილიყო პირველი რიგით?
რანაირად ამოირჩიეთ აი ეს რაოდენობა ზღაპრებისა და რატომ? იცით, ეს ზღაპრები უკვე იყო გამოსული, გაყიდვაში იყიდებოდა ფირფიტების სახით. და ჩვენ გვინდოდა რომ არ დაგვერღვია, ასე ვთქვათ, ის სტრუქტურა, რაც მაშინ გამოვიდა, როგორც მაშინ გამოდიოდა. აი იყო ვთქვათ, ქართული ზღაპრები, პოლონური ზღაპრები, ინდონეზიური და ასე შემდეგ, ხო, სლოვაკური. ანუ რადგან პირველი მიგიწევდათ ხელი ამ შემთხვევაში. დიახ, ჯერ გამოვარჩიეთ ჩვენ ეს ზღაპრები, შევისწავლეთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენ კატალოგიზირებული ყველა ჩანაწერი. შემდეგ ტექნიკურად შემოწმდა ეს ყველაფერი და დაიწყო მერე ამის პროცესი, ამის გადაწერის პროცესი და შემდეგვე გავრცელების პროცესი. თვითონ ამ პროექტზე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანი იყო დაკავებული, მუშაობდა ძალიან ერთგულად და ვფიქრობ, რომ თვითონ ხარისხიანად, რა თქმა უნდა, შინაარსზე აღარ ვსაუბრობ, ხარისხობრივადაც ძალიან კარგი პროექტი გამოვიდა. მოსმენის დროსაც, როცა არის 50-55 წლის ჩანაწერი, საკმაოდ კარგად ისმინება. და არ არის თქვა შემაწუხებელი ხმაურები და ასე შემდეგ, რომელიც რეალურად არის ხოლმე საშიშროება ძველ ჩანაწერებში. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ცოტა ზღაპრების თემას გადავუხოს, მაგრამ ის ხალხური სიმღერები, რომელიც 20-იან წლებში იწერებოდა და ამის გაციფრულებაც ხდება, ხო? ეგ ჩვენ გვაქვს რამდენიმე სტრატეგია გაციფრულების, ესე იგი იყოფა თემატური და ტექნიკური. ვარჩევთ იმ ნაწილს დოკუმენტებისას, რომელსაც ტექნიკურად ყველაზე ცუდი მდგომარეობა და სასწრაფოდ უნდა გადაიწეროს. შეიძლება ვთქვათ 6 თვეში უკვე ვეღარ მოხდეს მისი გადაწერა და არის თემატური. ჩვენ ქართული ხალხური ჩანაწერები უკვე თითქმის დასრულებული გვაქვს. ეს არის სხვადასხვა კუთხეში ექსპედიციების დროს მოგროვებული ჩანაწერები. მაშინ იყო ეს მიმართულება, დადიოდნენ გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორები და წერდნენ ეს პორტაბელური მძიმე აპარატურა იყო, მაგრამ წერდნენ აგროვებდნენ ამ ფოლკლორის ნიმუშებს. ეს თითქმის სულ დასრულებული გვაქვს. ასევე ქართული კინო მუსიკა არის გადაწერილი ბოლომდე, რა თქმა უნდა, ეს არის მთელი ქართული მხატვრული ფილმების მუსიკალური გაფორმება, თავის დუბლებით და სტუდიაში როგორც იწერებოდა. ეს თემაც ამოწურულია. ეხლა ამ პერიოდში ვასრულებთ აფხაზეთის თემას. ეს არის დოკუმენტები, აუდიო დოკუმენტებზე ვსაუბრობ, ეს არის დოკუმენტები, რომელიც ეხება აფხაზეთს. აქ არის ფოლკლორი, ესტრადა, გამოსვლები, პოეტები, ზღაპრებიც, ლიტერატურული ნაწარმოებებიც და ეს თემაც თვის ბოლომდე აფხაზეთის ამოიწურება და ამ გაციფრულებას გარდა იმისა, რომ საარქივო დანიშნულება აქვს, რომ უხანგრძლივებს სიცოცხლეს ამ ჩანაწერს, სხვადასხვა მატარებელზე ვინახავთ, შემდეგ ვაზღვევთ, არის ძალიან ადვილი მოსაძიებელი და გამოსაყენებელი. თუ ადრე მკვლევარი მოდიოდა და ჩვენ უნდა ამოგვეტანა ეს ფირი, დაგვედოდა, გაგვეხეხა ზედმეტად ეს ფირი, ეხლა ხდება ძალიან მარტივად იმავე დღეს. უბრალოდ ზის ადამიანი კომპიუტერთან ყურს ასმენებით და რაც უნდა თითქმის წამებში იღებს იმ ინფორმაციას და უსმენს. ამ კუთხითაც ძალიან და მე დიდი იმედი მაქვს, რომ თანამედროვე ზღაპრებიც აუცილებლად ჩაიწერება და დარჩება ისტორიას ისევე როგორც შემოშენილია ძველი. კი მინდოდა ბატონ ზაზასთან, მაგრამ ვერ ვასწრებ ორი სიტყვით თუ შეიძლება. აი თქვენის დაკვირვებით, როგორ ფიქრობთ ახალი წიგნებს, რომ თან ერთვის ხოლმე ნახატები? აი ეს საკმაოდ პროფესიონალი მხატვრებისგან არის შედგენილი. ბატონ ზაზა, თქვენი წიგნები რამდენად ვიცი, თქვენი ილუსტრაციებით არის თავად. ამის თქვა მინდოდა, რომ თქვენ თქვათ თავადულით ამ ამბავს, მაგრამ ისე შეკვეთით არის ხოლმე, ხო? იცით რა არის? ეხლა უხერხულ მდგომარეობაში ვარდები. ამ შემთხვევაში როგორც ილუსტრატორი ჩემივე საბავშვო წიგნების, მაგრამ ნუ მოდით ცოდვა გამხელვილი ჯობია, ბევრი საბავშვო წიგნი ილუსტრირებულია ისე, რომ ნამდვილად არ მიესადაგება იმ ტექსტს და შინაარს. ხო, იმ შინაარს განსხვავება რაღაც აი ლიტერატურულ დონესა და ილუსტრაციას შორის და აი ეს რამდენადაც მე მგონი არის რომ ქართულ საბავშვო ლიტერატურას დაემჩნა რაღაც აი 21 საუკუნე და აი თქვენ დაგსოვებიათ კიდევაც ამას ხშირად ვიმეორებ და არ ბეზდება რომ ის რაღაცა რაც აი ზედმეტი დათაფლულობა თუ რაფია მაგას აი ეს შაქარყინული რაც თითქოს აუცილებელი უნდა ყოფილიყო ენის მოჩლეკა
საბავშვო ლიტერატურისთვის ნელ-ნელა თქვათ გადავიდა უკანა პლანზე, მაგრამ აი ეს რაღაცა იცი მეხუთე კლასელი გოგოები რო ხატავენ რაღაცა აი ამ თავიშკა წარმოებაში ლამაზმანებს და ეს რაღაცა კოპწია ესენი გოგონები თუ ბიჭები ილუსტრაციებში რაღაც აი ჯერ კიდე საკმარისზე მეტია და ვერ გეტყვით რომ დიდ აღთოვანებას ეწევდეს. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ უნდა დაგამშვიდობოთ უბრალოდ რომ საერთოდ არ დაგვრჩა და იმედი მაქვს რომ მალე მოგიწევთ გაცილებით უფრო დიდი მადლობა. დიდ და საინტერესო საქმეებთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ თქვენს ასევე. მადლობთ.